გამარჯობათ მეგობრებო. გილოცავთ პირველ რიგში თამდექს. დღეს მაქვს ძალიან საინტერესო ვიდეო, ძალიან კარგი ვიდეო და აუცილებელი არა მარტო კონდიტრებისთვის, არამედ დამწყები კონდიტრებისთვის, ასევე ყველა მზარეულისათვის. იმათვის, ვინც ხშირად აცხობს მაფინებს, ხშირად აცხობს კულიჩებს, პასკებს. დღეს მოგიმზადეთ დეკორაციები, რომელსაც გასწავლით თუ როგორ უნდა მომამზადოთ სახლის პირობებში. უყურეთ ვიდეოს თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ მაქვს ნაწილებად დაყოფილი რას და როგორ ვაკეთებს, მაქვს რამოდენიმე სახლის დეკორაცია გაკეთებული, დაწყებული მინი მარგალიტებიდან, დაწყებული პასკის, ანუ პასკალი კვერცხებით, ანუ პასკის კვერცხებით. მოკლედ გვაქვს ძალიან ბევრი რამე. თუ დაგაინტერესებთ და დაინტერესდებით ვიდეოს შემდეგ, აი ამ სახის ვიდეოებით, გთხოვთ დამიწეროთ კომენტარები და შემდეგ ვიდეოებში შემოგთავაზებთ. თუ მოაგროვებთ საკმარის ყურებებს და ლაიქებს, ანუ კომენტარებს, ასევე შევეცდები რომ შემდეგი ვიდეო ძალიან მალე გავამზადო და შემდეგ ვიდეოში შევეცდებით რომ გასწავლოთ ტორტების დეკორაციები, მაგალითად როგორაც ბავშვის ფეხსაცმელი, როგორაც კალენდარის საათი, მაგალითად ფონდანტიდან რაც შეიძლება რომ ფონდანტიდან მომზადდეს, ისეთი აუცილებელი, რომელიც მომენტალურად არ არის ხელმისაწვდომი, შევეცდები რომ ყველაფერი წარმოგიდგინოთ ძალიან ადვილი სახით. დღეს გაჩვენებთ თუ როგორ უნდა მომამზადოთ ეს ჩამოთვლილი ყველა დეკორაცია ყველაზე ადვილად, მაგალითად ფონდანტიდან. მე გამოვიყენე, მე მაქვს ორი ფერის ფონდანტი, მე მაქვს ვარდისფერი ფონდანტი, რომელსაც ვიყენებდი, გამოვიყენეთ წინა ვიდეოებში და ვიდეოში და გაჩვენეთ ისიც, და მაქვს ასევე თეთრი ფონდანტი. ორივე ფონდანტს ვამზადებ მე თვითონ, მე მიგითითებთ ვიდეოს ქვემოთ ლინკს, სადაც შეგიძლიათ გადახვიდეთ ლინკზე და უყუროთ თუ როგორ ვამზადებ ფონდანტს. ასევე შევეცდები შემდეგ კვირაში მოგიმზადოთ ფონდანტის რამოდენიმე სახეობა, კიდევ იყო კიდევ კითხვები, ხალხს აინტერესებდა როგორც გითხარით დეკორაციები, უფრო მეტად აინტერესებთ საბავშვო ტორტების მორთვები და ასეთები. ესეც მზად არის უკვე და მე თქვენ მაგასაც მალე გაჩვენებთ. უბრალოდ მიდის დამუშავება მეგობრებო ვიდეო როლიკის. ასევე შევეცდები გაჩვენოთ თუ როგორ იღებება ფონდანტი, იყო მაგალითად კითხვა, აინტერესებდა თუ როგორ უნდა შემეღება ფონდანტი რომ მიმეღო კანის ფერი. ამასაც გაჩვენებთ. Thank you.
და კიდევ ერთი მეგობრებო, ეხლა იხილავთ marshmallows, რომელსაც ვამზადებ ჩემი მეუღლის რეცეპტით. Mis მომზადებასაც გაჩვენებთ. Ეს არის marshmallows ფონდატიდან დამზადებული. Şimdi kargat kamu başre. Şevet istebilirim es reçeptit kaçın. Kaç niye? Tu es video ramde likes mua groves. Ekhla marshmallows. Ekhla marshmallows. Zefiris formebze viçqeb fondan kidev zemodan fondantis gadaquras ata upro lamazi saxe miutset da sheutsli aseve persats ra gachvenet ramodenime saxit momzadebas da aseve mis dekorirebas tkuenze aris damokidebuli tu rogor gaaketeb dekoratsias me ubralot gavakete zalien advila da khel misatsdomat qvena iminitit rats tkuen nakhet ჩემგან მომზადებული. ასევე შევეცდები გასწავლოთ ძალიან ბევრი რაიმე. დამოკიდებული არის თქვენზე, თუ ხართ დაინტერესებული, მეგობრებო, შევეცდები კონდიტერიაში. ასე რომ ვთქვათ, ძალიან ბევრი ხრიკები გასწავლოთ. წარმატებებს გისურვებთ.